მოგესალმები ალექსანდრე, დასრულდა მატჩი თბილისის ინტერი ნორჩი დინამო თბილისი და თქვენი გუნდის გამარჯვებით დასრულდა მატჩი ინტერმა მორიგი გამარჯვება დაიმსახურა, მიაღწია მორიგ გამარჯვებას და აი რას როგორ შეაფასებდით დღევანდელ შეხვედრას? რა თქმა უნდა, თავიდან ძალიან გაგვიჭირდა. ძალიან გაგვიჭირდა მაინც, გაგვიტანეს. თუმცა მერე უფრო გამოვსწორდით და რა თქმა უნდა, ბოლოს მოვიგეთ ჩვენც სასარგებლოდ 2-1, რა თქმა უნდა, მოვიგეთ, კარგია რა თქმა უნდა. და აი მეტოქეს როგორ შეაფასებდი მაინც? აი იგებდა ხო მეტოქე და თქვენ დაატრიალეთ შეხვედრაში ანგარიში და როგორც აღვნიშნეთ 2-1 მოიგო ინტერმა. რა თქმა უნდა. მოწინააღმდეგე ძალიან ფიზიკურად იყვნენ ძლიერები და ცოტათი მაგ ასპექტში გაგვიჭირდა. დიახ, და აი მორიგი ტურნირებისთვის აი რას ფიქრობ აი თბილისის ინტერი რამდენიმე თამაშს კიდე ითამაშებს, რაღა თქმა უნდა, სხვადასხვა ტურნირში რამდენიმე კი არა, ზოგადად ჩაერთვება საქმეში და განახლდება სეზონი, რაღა თქმა უნდა, იცით რომ პაუზა იყო ზამთრის და ინტერი უკვე შემართებით გავა მინდორზე, რა თქმა უნდა, მოსაგებად და აი მომავალ მატჩებზეც აი რომ შენ გვჩვევია კარგი თამაში ყოველთვის, კვარაცხელია კარგად თამაშობს ყოველთვის და თუ შეიძლება რომ აი რა თქმა უნდა, ყველა თამაშისთვის მოსაგებად მივდივარ და რა თქმა უნდა, თასი უნდა ავწიოთ. გენაცვალეთ, დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.